Arșem de gari aucțiuni, cartuci gupi, 6% și 6% apir, dar pur și simplu s-a fost gadaeces. Picrub, da, picrub, te bine, hei, sunt plebași, hei, tu ară, s-a seriozul, s-a iertat și un scandal și gahova, pulis gareș. Samos da sami milioane de dolari gila uris pondistuis, raze da i harge barkin exist mier parul a dare bulis eschi. Realul este sacartulos, taurubam, dar girava sacartulos, schinigza, emisia tusrumiho, asti milioane de dolari, damate biti finanțorul resursi, rogurčas, sarčono campanii istus. Mi, echimis, tahmare baroman, cum da trebuie ce mișuri să vizi și megolepata. Cortine bizrame gan copile bași, kmari, dedam tili da poliție lebi, psihologii uri zala da bate oxmetitele sa rasul slovanze. Te oxmetitele scogu, da ikita na hamar. Საქართველოს ღამე პოლიციაში 16 წლის გოგო ძალადობის სხვერპლი ჯერ მეუღლის ოჯახში შემდეგი პოლიციაში გახდა. შოკის მომგვრელი ისტორია, რომელიც 21 საუკუნის საქართველოში ხდება. გოგონას პოლიციაში ქვრისა და დედამთილის მითითებით მთელი ღამის განმავლობაში აიძულებდნენ ეთქვა, ვისთან და როდის ჰქონდა სექსი. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სამწლიანი ციხით ემუქრებოდნენ. ქობულეთის პოლიციაში მას სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენეს. 16 წლის არასრულწლოვანზე ფსიქოლოგიური ძალადობა მას შემდეგ დაიწყო, რაც ქორწილის ღამეს 26 წლის მეუღლემ მის ქალიშვილობაში ეჭვი შეიტანა. Tumca sabulo, ჩატარებული ორი ექსპერტიზის შემდეგ გოგონას ქალწული აღმოჩნდა. 16 წლის გოგონას ქორწინების ღამე პოლიციაში, გაზეთ ბათუმელებში გამოქვეყნებული ისტორია. მეუღლემ და დედამთილმა არასრულწლოვანი პატარძალით პოლიციაში მიიყვანეს. განყოფილებაში გოგონას აიძულებდნენ ეთქვა, გათხოვებამდე ვისთან და როდის ჰქონდა სქესობრივი ურთიერთობა. გოგონა ყვება, რომ პოლიციელები ნეკნების ჩამტრევით და საკანში გამოკეტვით ემუქრებოდნენ. Ești în urmă, sadi cami gogo, ceași spuci și mancana și sadi cami mitoi musac și nici nu te mitoi musac. Nu o să mă șoate ca aici, o să te cani si doar vii cami mac mitoi musac și o să mă șoate ce metin asta de ugne. Gogo, și nu s-a iertat azron, nu s-a iertat normal uri haro. Te acusame pe cele gogo, dar e chit na hamari. Samartadam Saveb, Arasul Slovan, Dahlo, Bit Hutsati, Anidak, Itwa Mouzwes, Helzerili, Dazer, Inezda, Ariare Binesrom, Skesobrivi, Urtir Tobakonda, Xpiro Nebastan, Shvili Dak, Itwas de Dar, Dasrebia, Man Moguia Nebit Gogonas, Expertiza, Chautara, Romemaz Dad Ginarom, Arasul Slovani, Kalzulia. Tu, Miuri Experti, Arasul Ikneba, Otsvenci, Mogit, Mi, Ekimis, Dahmare Baroman, Kuno, Dadres, Čemešuri, Savižeši, Megolepata. Adocate bisuit Gaur Kovelia, Risa Puzolze da Itro Policiam Gamuzieba Mașin, procesak meși ori expertizis da sna arsebobs. Kobuletis poliția și Gogona Smir Helmuterili documenti sa Puzolze Sakmia Ridra, Sisli Samartis Kodexis Asme Ormuce Muklit, Rastek Smetlam Diasak is Mozartan, Skesobrivi Kavširis Dampare Basaheba. Adocate bi Gogona Suplebebis Darhueva de Saubroben. Mat Aranairi Upleba Arkondat, Pšoblis an psihologis an pedagogis da strebis gareshe daeqot am gogonas gamokitva. Sakhmetipos aqs pozitivuri valdebuleba kide ertel atsqadeb daeqos lekhseulad gamozieba anshul faktan dakavshirebit. Kobuletis politsia kommentars araketebs dadaralebulis dedam aqaris prokuraturas ganxadebit ukve mimarta. Is politsiis tanamshomlebze sakmis aghdras itkhos. Ერთი წელი გახმაურებული საქმიდან ფოტორეპორტიორების საქმეს დღესაც გრიფით საიდუმლო ადევს. ოფიციალურ ვერსიაზე დამატებითი განმარტებები არ კეთდება. ერთი წლის წინ დასმულ კითხვებს კი პასუხი ამ დრომდე არ გასცემია. უფლება დამცველები იმპირების დასჯას ითხოვენ, ვინც ფოტორეპორტიორებს ბრალი ჯაშუშობაში დასდეს. დევს თუ არა საქმეში მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინფორმაცია, თუ საიდუმლო გრიფ იმას მხოლოდ იმიტომ დაადეს, რომ არ არსებობს საკმარისი მტკიცებულებები. საეჭვა ის ფაქტიც, რომ ძიმე დანაშაულში სახელმწიფო ღალატში დადანაშაულებული ფოტოკორესპონდენტები საპროცესო გარიგების საფუძველზე გაათავისუფლეს. კი აბდალაძე იხსენებს დაკავებისა და საპატიმროში ყოფნის დღეებს. მუშაობს ისევე, როგორც ჯაშუშობაში ბრალის დადებამდე. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს გადაღებული ყველაზე ცნობილი ფოტოების ავტორისთვის 15 დღიანი პატიმრობა ყოველდღიური ფიქრის თემაა. მართლა რო გითხრა, ამერი განწყობაც არ მქონდა და სურვილიც გადაღების ისეთ სიტუაციაში ვიყავ, მაგრამ იმ ადამიანებმა, იმ მეგობრებმა, ვინც ჩვენს გამო უამრავი რამე გააკეთეს. ხალხის წინაშე ვალდებული ვიყავი და საერთოდ ვიგიო, ყველა წინაშე ვალდებული ვიყავი, რომ გამეგზელებია ჩემი პროფესია. დანის საპატიმრო საგანში ყოფნის შემდეგ რადიო პალიტრა გია აბდალაძის ყოველდღიურობის ნაწილი გახდა. ერთი წლის წინ ივლისის ცხელდღეებში ცხელამბებს საკუთარ თავზე სწორედ ამ ტალღაზე ისმენდა. მედია პალიტრასა და ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის კი მემორანდუმი გაფორმდა. ყველაზე მეტად ვაგი შიში ჰქონდა, რომ რადიო არ წაერთვი.
Argumenti, romanzat, vitom, imetebne, nimisatui strom, aset quat, da e sabute bine, da rom, ce da guegere bine, ro, am halkit, da nașaus, martla, kragata, sapuzoli, factobriot, pirikit mușaob, da e scolaperi. Jurnalistii poziția si ziarebene adamieni suplebate datui centrși. Hrezravțile bulgan schadeba și upleba damțulebi fotoreporti urebi sakmis masalebis gasa džarovebazda și negan sakmita samenis roz mașin deli hemzgonelebis mimart miukardzovebeli gamuziebis datskaba sitxoven. Საკუთართავს ხუმრობით აკრედიტებულ ჯაშურ სეძახის. Პარლამენტის ადმინისტრაციის მიერ გაცემული ოფიციალური საშვით საკანონმდებლო ორგანოში იმ ადამიანებსაც იღებს, ვინც მის ჯაშუშობაში ერთი წლის წინ დარწმუნებული იყო. Ნერვების ომი ქართულ ჟურნალისტიკაში, ეგრეთ წოდებული ინტელექტუალი ჟურნალისტები მედიის სახელით მოქმედი იმ სპეცრაზმის ნაწილია, რომლებიც რეგიონებში ჟურნალისტების დევნას ახორციელებენ. ამჯერად მათი ინტერესი ბიძინა ივანიშვილის პერსონას გასცდა და ჯეკ ლონდონამდე მივიდა. ეგრეთ წოდებული ინტელექტუალები ჟურნალისტების განათლების დონეს ამოწმებენ, თუმცა თავად მათი განათლების დონეა გასაოცარი. Უტერგეიტი, დაგავალენ, დედუქციური მეთოდი, ეს იმ ფრაზეოლოგიათა ნაწილია, რომელთაც ისინი თავს იწონებენ, თუმცა საბოლოოდ მხოლოდ დაცინვის ობიექტები ხდებიან. Am descunând de KK Info jurnalist, imi așteptă gmivida răt, impot scris reportiors, eșecit cu trameger gaumeora. Deducțiuri metodi, rari, mit chari, mit. Mai interesat să rari deducțiuri metodi. Sa telefonul sau barși KK Info jurnalist în Nino Capanaze, tavi sa acțiel, simit xnisrom, mai am demas impot scris jurnalist, ema mușau bisașoale barmistes. Intelectualuri și narcisi kitxobis miuxedavat teletsamqvani Shalva Ramishvili, Real TV-sa da KK Info jurnalistebs gonierebas utsuneps. Zarian adamianebi, romlebis politikul bzolashi arian. Chartulebi khelisplebis mkhridan da ase mokmedeben. Da mokmedeben zarian unichot chemi azret. Doro Watergate da Jack Londoni ar unda kitxo, kho? Ara relevanturia. Მოქმედების ადგილი ლანჩხუთი, სადაც ადგილობრივი მთავრობის ნაცვლად ინფოცხრის შეკითხვებს რეალ ტივის ჟურნალისტი მონდომებით პასუხობს. დაწყებული აქვს წლების გამოყენება, რომელიც კეთდება. ერთი თვის განმავლობაში მოაწესრიგდება ამ პრობლემას. წესრიგდება უკვე, მაგრამ ეხლა ის არ არის, რომ უცებ გამოიყვანონ ესე წყლები, მაგრამ შრომა ჭირდება რა. Ჟურნალისტის რეპლიკებიდან და სხვა მსგავსი დაკითხვებიდან გამომდინარე ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი დარწმუნებულია, რომ ამ ფორმით ხელისუფლება მედიის დაპირისპირებას ცდილობს. პარალელურად რეგიონულ ჩინოვნიკებს გზას უთავისუფლებს. Ur წარმოგიდგენიათ რომელიღაც სოფელში ცხოვრობს გოგონა, რომელმაც გადაწყვიტა უცბად რომ ებრძოლოს ჟურნალისტებს, რომლებიც იღებენ სხვადასხვა რაღაცებს. Არა, ეს გამორიცხულია, რომ საკუთარი ინიციატივით იყოს. Ჟურნალისტები და იურისტები მსგავს დაკითხვა ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლა თაფასებენ, თუმცა სამართალდამცავები ამ ფაქტებზე ჯერჯერობით არეაგირებენ. Მასკერის ამოქმედების დრო ისე უგაურკვეველია საკაბელო კომპანიებისთვის დაკისრებული ვალდებულება ყველა არხის ჩართვასთან დაკავშირებით არჩევნებამდე ორი თვით ადრე უნდა ამოქმედეს, თუმცა არჩევნების ოფიციალური თარიღია ჯერ უცნობი. საკაბელო კომპანიების ხელმძღვანელები მარეგულირებლის დირექტივებს ამ დრომდე ელოდებიან. სპეციალისტები ამბობენ, რომ ხელისუფლების მიერ არაკონტროლირებადი მედიის საკაბელო ქსელში ჩართვით პრობლემა არ ამოიწურება, რადგან არსებობს მექანიზმები, რომლის ამოქმედების შემთხვევაში მასკერის პრინციპი შესრულდება, თუმცა მაყურებლისთვის მაესტრო კავკასია და მეცხრე არხი ხელმისაწვდომი მაინც არ იქნება. საქართველოში მოქმედმა ყველა საკაბელო კომპანიამ კარგად იცის, რომ არჩევნებამდე ორი თვით ადრე აბონენტებისთვის ყველა ქართული არხის მიწოდება მოუწევს, თუმცა ამ დრომდე მეცხრე არხი გლობალ ტივის გარდა არცერთ მათგანს არ ჩაურთავს. მსხვილ საკაბელო კომპანიებში სილქნეთსა და კავკასუს ონლაინში აცხადებენ, რომ კანონის წინააღმდეგ წასვლას არ აპირებენ და ტელეკომპანიებს დადგენილ ვადებში ჩართავენ. Ჩვენთან მართლაც არის შემოსული წერილი მეცხრე არხისაგან არხის ჩართვასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ამ წერილის დამუშავება და არხის ჩართვის ვადებთან და ტექნიკურ საშუალებებთან დაკავშირებით ჩვენ რასაკვირველია არხის ხელმძღვანელობას წერილებით ვაცნობებთ. Super TV-ის იურისტი სოფიო ნემსაძე იმ ტექნიკურ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც კომპანიას ახალი არხების ჩართვას ურთულებს.
Tehnicul s-a șoalebat, reistui, ce n-ar găgoacine, dar ce n-i bade strulat al statuștul, ce n-i ucoe, tauit gat mușalba, rom, ramena erat gamovan, tauit sublot, androibici, ceavana, slot, ragat, snairat, samar trebuie ceașina ceaucite. Samartlebriv Charchoshi mokcevas regionebshi tsdiloben, tumtsa ganmartaben rom arxebis paketebshi gantavseba am dromde tekhnikuri problemebis gamo ver khertxteba. Aris tekhnikuri problemebis gamo analogshi blokchena signali. Anu aris analogshi signali, es aris reglamentariul raodenoba arxebis. Es tavistavot itkhos romeligatsa arxis amogdebas da am arxisanatsvot am akhali romelime konkretuli arxis chasmas. Anonis mier sa cabelul mautlebis izuleba damuk idebeli mediac selci charton, cerc ideb art nici neau simasrom mosahleoba amarhebit sargebul bașetlebs. Ce se lebele mi uce de ghisul, că ni-a fi gata să bulim sadrat, ara standardul arhebiș șemand galubași, sadrat cu at șemudis, cu at zhua, tamhmare se șire, sakit hebier, gurzat cu at taxe, bizrație, bi patrul, scmebi, sastrapos, rație, biscmebi. Sagabelo companiebshi silpnetsa da Kaukasus online-shi pasukhoben rom televiziebis tekhnikur personeltan tanamshromoba ukve datsqebulia. Pirlad bolu 10 წლის განმავლობაში მთავრობის ხდომა მედიისთვის დაიხურა. Ახალი ministra კაბინეტის პირველივე შეკრებაზე, რომელსაც პრემიერის რანგში პირველად ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელობდა, ჟურნალისტები არ დაუშვეს. Უფრო მეტიც, მედია მთავრობის ხდომის შესახებ პოსტფაქტუმ გაიგო. მოგვიანებით ხდომის ამსახველი კადრები მთავრობის პრესსამსახურმა თავად გაავრცელა, ზუსტად ისე, როგორც მერაბიშვილი შინაგან საქმეთა ministrobis დროს და ზუსტად იგივე პრესსამსახურის მიერ. Არადა პრემიერა დამტკიცების პირველივე დღეს ვანო მერაბიშვილმა ქართულ მედიას ბოდიში მოუხადა და პირობა დადო, რომ მომავალში მაქსიმალურად Mirat Kmamunda, șeful Chemstilzda, maximalat, riavi knebi, cartul presi sarumat gelebisatuis, bodiși premier-ministru, bis candidat, va mira bișuma, cartul jurnalisteps, cerchide premier, damt kicebam de mouhada, da media stantanam șomlo bispiro badado. Igivevano mira bișuma, premier-ministris rangși, jurnalisteps tuismicemul, pirvel interviu și scai meora. Me papire, presa stanertat, presi stanertat, și dat. Urtiertobas, da ce-mi gregmeviz, tkveni mesheobit, kartveli mosakhlebis gakhnobas. Am dapirebis miuhedavad ukve premierma merabishvilma ministrta kabinetis pirlive khdoma da khurul rejimshi gamarta. Mediam am khdomis shesakheb kholod misi dasrulebis shemdeg. Merabishvilis pressamsakhuris mier gavrtselebuli kadrebis mesheobit sheitqo. Zustad iseve rogorc merabishvilis shinagan sakmeta ministrobis dros da imave pressamsakhuris mier. Tsina shekhodraze spetsiali davaleba miigo. Pasakovi sa ministrom, Chandatsi sa ministrom stan ertat, moemzadebina konkretuli ghunizdiebebi da konkretuli iniciativebi dasakmebis. Pirveli punkti es aris samushaos madzhiebelta sruqopili bazis shekna, romelis gadmogotseba chven chamtelobis datvis saministrodan. Miqebuli monatsvenebis sruli analizi unda gaaketes geografiis, pasakis, profesiisa da ganmeorebadobis mikhedvit chveni Amuțana rom, Jandatvis Saministros, Socialul Rom, Saporobis, Agentos, Meșeobit, Oahtinu Dahcera, Dașeucnat, Samușaus Madzibel, Tamonacem Tabaz. Vanomera Bișvilis, Parlament citit cum s-a programat cu Ceul Dapirebas, Media Stantanam Șomlobis Șesaheb, Premier Jurnaliste Biax Seneben. Media Stantanam Madgelebi, Seneben, Impact Sadstrom, Taurobis Cancelaria și Jurnaliste, Stomaze Dasreba Tuara, Sumțire Mișemdec, Ministrul Tangasa Ubreba Mainceez Lutholme. Imedi mărturisim că perioada este și asulită. Imedi mărturisim că avem când perioada și este argulis mobda. Folos cu at telecompania imedi discuș an rustavi ori discuș interviu smitse mărturisim că tu cartul media este atâmpșion mobda și argulis cu scos sacrul cu media discuș interviu smitse mărturisim că este aramgonia nici nu des cartul media este atâmpșion mobda. Trei chatar de studiu ține ori da curulim taurobis domada jurnaliste pe sășoale bag tum folos taurobis presam să curismir mod să debulic adrebi gamoi de non taviant siuje depșirat ce mi-a zrit უცნაურია და საერთოდ არ მეტყველებს ტრანსპარენტულობაზე. Მედიის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მთავრობის კანცელარია მედიისთვის ხელმიუწვდომელი არ გახდება. მერაბიშვილის ძალოვანი უწყების მსგავსად. Ქართო ჯგუფი არ გაიყიდა ახსრულების ეროვნულმა ბიურომ 15 დღის ვადაში ქართოს აქციები ან განმეორებით აუქციონზე უნდა გაიტანოს, ან სახელმწიფო საკუთრებაში გადასცეს რაელის ქართოს ქონებას. ბანკის გარდა ჩამონათვალში რამდენიმე ავტომანქანა და მიწის ნაკვეთები თავისი შენობა ნაგებობებით. მათ შორისაა შენობა, სადაც მეცხრე არხია განთავსებული. ქართოს უცხოელმა მფლობელებმა უკანონო აუქციონი უკვე შეაფასეს, როგორც ინვესტიციების ექსპროპრიაცია. ქართო ჯგუფის 16 დამფუძნებლიდან 14 უცხოური კომპანია. მათი ქონება შესაძლოა უკვე დღეს სახელმწიფო საკუთრებაში.
სახელმწიფო ინტერნეტ აუქციონი, ქართული ჯგუფის აქციების 100% სტატუსი არ შედგა. Ასეთი აუქციონის შედეგი, სადაც ხელისუფლება 10 დღის განმავლობაში ცდილობდა 14 უცხოური და ორი ქართული კომპანიის საკუთრებაში არსებული აქციების გაყიდვას. Რა იქნება შემდეგი ეტაპი? Სახელმწიფომ 15 დღის ვადაში, თუ არ აღმოჩნდა პირველ აუქციონზე მყიდველი, უნდა მიიღოს აქტი და მიიღოს აღნიშნული ქონება საკუთრებაში. Tu să facem ce pun să cu trebuie să mergem, mașină mai și uzlea, ne bismier pirs, ginter tlarat, gada să se sconeba. Uțholi acționeri bismier ți-ar gândi, documente bismiu hedavat, heli supleba mai în samt ghicep, urmar ce bi cartul lui osne bis lider, bizina Ivanișul Serputnis. Bizina Ivanișul i-am observat un coneba, mașină de gada suisa, las politica și movida. Și să v-am zis, cartul ce gupis arți acționeria, dar arți beneficiar în plobeli. Bizina Ivanis Vili, Bizina Ivanișul s-a recutnit cartul jupis arțerti arția. Idi aseve arclops arabit arțils, cartul jupis uțhor companie și de amriga, cartul jupis arție vi arana ira dararis, dacă au și rebuli, Bizina Ivanișul ta. Cartul jupis uțhoel implobelebis armomadgelebi, conebis da sa bruneblat, sa erteșorisul arbitras mimartaven. Tum za manam de sarceli, cartul sa sa marfloși și itanes. Desom hidolis gare și dar cea progres bankits. Cartul canom de blobi timp și întoși tu pirul la opțiunze, cartul jupis a da progres bankits arție bis hidoli argamo linda, și sa zlua ganme orebiti aucțiuni da inișno san gamo ices ganca ruleba. Romlitas coneba, saham zipos sar putreba și gadava. Ეს ყველაფერი გაკეთებული იყო და ეს ერთ მნიშვნელოვანია ქართული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ მიიღოთ ეს 75 მილიონი, მაგრამ რადგანაც ეს მიზანი მიუღწეველი დარჩა, ვფიქრობ დაფიქრდებიან ხელისუფლებაში ღირს თუ არა სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გახვევა ფულის გარეშე. Არ არის გამორიცხული ქართული ჯგუფის სახელმწიფო საკუთრებაში გადასვლის შემდეგ კომპანია ნაწილ-ნაწილ გაიყიდოს. Ქართული ჯგუფის უცხოელი მფლობელები კი დარწმუნებულები არიან, რომ საქართველო კიდევ ერთხელ სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გაიხვევა. Საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან საქართველოს რკინიგზა მორიგ ფულად ვალდებულებას იღებს. Სახელმწიფო საწარმო ლონდონის საფონდო ბირჟაზე 10-წლიანი ვადით 500 მილიონ დოლარს ესხულობს. რკინიგზის ხელმძღვანელობა ნასესხები თანხის მიზნობრიობაზე დუმს, თუმცა სარეიტინგო კორპორაცია ფიჩის ინფორმაციით მსხვილი თანხის ესხება რკინიგზის დეპარტამენტს 2 წლის წინ აღებული ვალდებულების გადასაფარად და სახელმწიფოზე გასაცემი დაუგეგმავი დივიდენდისთვის დასჭირდა. Თბილისში უკვე ფიქრობენ, რომ ვალი დატვირთული კომპანიიდან მიღებული მილიონები ხელისუფლებას საარჩევნოდ სჭირდა. Otrivili საფონდო ბირჟაზე მეორედ განთავსებული ფასიანი ქაღალდები და მიღებული 500 მილიონი შესახებ რკინიგზის დეპარტამენტმა საჯაროდ მხოლოდ 3 დღის წინ განაცხადა. Საქართველოს რკინიგზამ 500 მილიონი დოლარის ბონდები გამოუშვა 2022 წლამდე ვადით. Ახალი ბონდების გაშვებამდე კომპანიამ წარმატებით მოახდინა არსებული 250 მილიონი დოლარის ბონდების ემისიის ტენდერით ამოსყიდვა, რომლებსაც ვადა 2015 წელს გასდიოდათ. Აბსოლუტურად გაურკვეველია, რა გეგმით ახორციელებს რკინიგზა ამ თანხის ხარჯოს, ფაქტიურად იღება ვალები და რაში იხარჯება, რა ეფექტურობით იხარჯება, სად მიდის ეს თანხები, უცნობია. Ახალი განაკვეთით ობლიგაციებზე რკინიგზას სარგებლის სახით ყოველწლიურად 36 მილიონი დოლარის გადახდა მოუწევს. კომპანიის საჯარო განცხადებაში არაფერი ანათქვა მიმოძიებული თანხის კიდევ ერთი დანიშნულების შესახებ. Სრულ ინფორმაციას ისევ სარეიტინგო კორპორაცია იძლევა. ფიჩის მტკიცებით ძველი ვალდებულების გადაფარვის მიღმა მიღებული 250 მილიონი დოლარიდან რკინიგზამ 63 მილიონი დივიდენდის სახით მთავრობას გაუნაწილა. რკინიგზის წილის განაწილების პროპორციის მიხედვით დივიდენდი პარტნიორთა ფონდმა მიიღო, რომელიც დღემდე კომპანიის აქციათა 25%-ის მესაკუთრეა. Როგორ დახარჯავს სხვა საპარტნიორო ფონდი ამ ფულს, ეს უკვე სხვა საქმეა, რაში დახარჯავს. Მართლა პროექტებში დახარჯავს თუ... პოლიტიკური პარტიები მსხვილი სახელმწიფო კომპანიის გაზდილი ვალდებულებებით დატვირთვას საფრთხის შემცველ გარემოებად აფასებენ. რეალურად საქართველოს მთავრობამ დაარგირავა საქართველოს რკინიგზა იმისათვის, რომ მიიღო 100 მილიონი დოლარი დამატებითი ფინანსური რესურსი, როგორც ჩანს საარჩევნო კამპანიისთვის და მასთან დაკავშირებული პროგრამებისათვის. ჩვენ უნდა ველოდეთ, რომ უახლოეს წლებში, ისევე როგორც თავის დროზე გვიმტკიცებდნენ, რომ შეუძლებელი არის სანაოსნო შენახვა, ბათუმის პორტის შენახვა, ფოთის პორტის შენახვა მის პრივატიზაციის გარეშე, უნდა ველოდოთ, რომ კახა ბენდუქიძის მორიგი მსხვერპლი გახდება საქართველოს რკინიგზა. Solidური ვალის მიუხედავად სპეციალისტები განმარტავენ, რომ მოზიდული სახსრები რკინიგზის რეაბილიტაციასა და მსხვილ საინვესტიციო პროექტებს ახმარდება. რკინიგზელები ამტკიცებენ, რომ კომპანიის ტექნიკურ, ფინანსურ და საექსპლუატაციო მონაცემებზე ოფიციალური ინფორმაცია რეალური სურათისგან შორს დგას.
Conducătorul metrelor scrisăzi, cu niște mesaje naționale și gizliat radio, tunobze FM, otmuzda turameti. Scolis directorul Sahali Davaleba, și grupul de smostaul tam şoble bise electronului mi se amarte bie. Pira do bise de telefonis numra biromelit sabolot tavs smostaul tam martui certian sistema și moigris. Informații și grupul bise vadeşe zgudulia și sruleba care saval de bulo. Cantle bise amnistru argumentat informații zgamarti de bulizie bise uzunul capasă sa chelps. Arasam toraba organizatia bie care ina sarcinom zade baseda psihologiul zet olaze saubrobe. Masalutam șoblebis, piradimenace me bișe grove barogor, skerzo, a se vesajar, skolis masalubleb stahevalat. Kamenak lisert spoti skola gimnazia. Romlis director, skans hada bitm skamsi davale bacinat lepșiar copila. Unde așa cum s-a chemat, șoblebis saheli guari, anus identificatio, monace mebib, iradi numri chatulit, garda mi s-a dat ebit informația, telefoni, mobiluri, e-maili. Șoblebis a zahib informații, șegrove, batumi s-a jaros colis, m-a staulebleb s-a staevalat. Pot să-ți spui că turistul s-a jaros colis, m-a staulebleb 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 s-a jaros colis, Săgan menetlebul resurs centris directorii Nino Dualișuli Gan Martavs, vom șobolta personalului informații și agrobis Erta Derti Mizani Ertiani Vazi Șekna, romlis Mihaduitat Masaluzi socialului statusim Dagani Sazulas. Am șobolta monacem vișetana, ha suscopsim asrom, ohte s-orad identificire, ba, madamia nebis, vi s-ați stahmare bașirdeba, da, ahmočte si se, rogor ținat zile și handa hahte bodarum, scolis administrația zuivața Gamorčaik, mostaulis mșobeli, ariho s-orad gage bulit cu atât. Ამდენი ქულა აქვს მას სიღარიბის ხარს მიღმა. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტები განმარტავენ, რომ მოსწავლის სოციალური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფოს ისედაც აქვს, რომელიც სკოლას აუცილებლად მიეწოდება. ამიტომ ინფორმაციული ბაზის შექმნის აუცილებლობა არ არსებობს. Ესეთი ფაქტები ხდება ხოლმე წინა საარჩევნო, შეიძლება არც არაფერს არ ნიშნავდეს ეს ინფორმაცია და რეალურად არც არაფერში არ გამოიყენონ, მაგრამ რაღაც ფსიქოლოგიური ზეწოლა იყოს შეიძლება მშობლებზე, რომ აი რაღაცა ხდება და tu își armoi că ți-ai rupt săcirea, mă chemșește să facă la periție, dar arată vreodată de gâșnire. Șpebule bide, să gânge pe gama zâhe bolma, pedagogi magane te lepi să ministru, să vă lepi tchutmet iblisam de unde și asrulan. NDA-ის ახალი კვლევა ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა საზოგადოების განწყობის შესახებ მორგი გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა. გამოკითხულთა 53%-ის აზრით საქართველოში დემოკრატია არ არის. უმრავლესობა ისევ ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის მომხრეა. Რესპონდენტების უმეტესობა არჩევნებზე წასვლას აპირებს, 79% კი თავს დასაქმებულად არ მიიჩნევს. Არის თუ არა საქართველოში ამჟამად დემოკრატია? NDA-ის შეკითხვას 38% დადებითად პასუხობს. გამოკითხულთა უმრავლესობა, ანუ 43% კი ფიქრობს, რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არის. Თუმცა ამავე გამოკითხვაში რესპონდენტების დიდი ნაწილის 49%-ის აზრით საქართველო ძირითადად სწორი მიმართულებით ვითარდება. გამოკითხვის დროს კვლევის ავტორებმა შერჩეულ ჯგუფებს საპროტესტო აქციებზეც კითხეს. Შეკითხვა ასეთი იყო. Ბიძინა ივანიშვილის განცხადებით არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ის მოუწოდებს ხალხს ქუჩის საპროტესტო აქციებისკენ. Დაუჭორდით თუ არა მხარს მის ასეთ მოწოდებას. Უმრავლესობა 53% კითხვას უარყოფითად პასუხობს. 27% კი მზად არის ასეთ მოწოდებას დაეთანხმოს. მკვლევარების ნაწილს NDA-ის კითხვარში ყველაზე მეტად ამ შეკითხვის შინაარსი გაუკვირდათ. Მან დარწერია ესეთი ფრაზა, რომ გაყალბების შემთხვევაში tu ივანიშვილი მოუწოდებს მას რა ქვია ხალხს საპროტესტო აქციისაკენ მიიღებდით თუ არა მონაწილეობას, ხო? Იმიტომ რომ ივანიშვილი რომ ნამდვილად მოუწოდებს საპროტესტო აქციებისაკენ, ამის შესახებ ჩვენ არაფერი არ გვსმენია. Თავისთავად კითხვა სუფთად დასმული მე არ მგონია. Კვლევის ფარგლებში რესპონდენტებს მიხელ სააკაშვილის შესაძლო პრემიერობაზეც კითხეს. 36% საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ სააკაშვილი პრემიერად არ უნდა. 33% კი იდეის მხარდამჭერია. Tu, თქვათ, იმ რამდენიმე შეკითხვას ნახავთ, ეს დემოკრატიას რომელიც ეხებოდა, თქვათ, ივანიშვილის მოქალაქეობის მინიჭებას, ან კიდევ ზოგიერთ სხვა შეფასებას, მაშინ უნდა ვივარაუდოთ, რომ ის ვინც არ უჭერს მხარს სააკაშვილის გაპრემიერ მინისტრებას, მათი რიცხვი არის უფრო დიდი, ვიდრე აქ არის ეს ასახული. Კვლევაში საერთოდ არ მოხვდა კონტროლის პალატასთან დაკავშირებული კითხვა. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი ამ ფაქტს დროში აცდენი ხსნის. Globalist antenebis daqadaqebasdan dakavshirebuli mouvlenebi an Kartul Bankis daqadaqeba mas shemdeg muxtarats kitqvari uqve shedgenili iqo an belshi iqo uqve qleva gasulits
გამოკითხვის მიხედვით ქვეყნის ყველაზე აქტუალურ საკითხებად სამუშაო ადგილები, ტერიტორიული მთლიანობა, ჯანდაცვა და სიღარიბე რჩება. Საქართველოში წარმოებული პროდუქცია შესაძლოა პენტაგონის შესყიდვების სიაში მოხვდეს. Საუბარი არასაბრძოლო დანიშნულების მასალებსა და ნივთებზე, რომელთაც არა მხოლოდ ავღანეთში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში გამოიყენებს პენტაგონი. Ქართველი ბიზნესმენების ნაწილი სასტუმრო რედაქციაში პენტაგონის წარმომადგენლებს დღეს შეხვდნენ. ხალკი დაინტერესებული კომპანიების წარმომადგენლებთან პირისპირ შეხვედრა შედგება. Ქართულ-ამერიკული 20-წლიანი თანამშრომლობის ფარგლებში ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც პენტაგონის შესყიდვების სამსახურები შესაბამისი ხარისხის ქართულ პროდუქციას იყიდიან. Pentagonis ყოველწლიურ 40 მილიარდიან შესყიდვების ბაზარზე შესაძლოა მაღალხარისხიანი ქართული პროდუქციაც გაჩნდეს. Ქართულმა ბიზნესმენებმა ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო უწყების შესყიდვების სააგენტოს წარმომადგენლებს საკუთარი პროდუქცია წარუდგინეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიპოვეთ ჩრდილოეთის წყაროები, რომლითაც მოხდება მომარაგება ავღანეთში ჯარების. Და ამ საკითხში საქართველო უდიდეს როლს თამაშობს. საქართველოს მხრიდან მომარაგება არა მხოლოდ მისი ეკონომიკისთვისაა კარგი, არამედ ხალხისთვის. ჩვენ ვართ საქართველოს პარტნიორები და ეს არის უზარმაზარი შესაძლებლობა, როგორც ქართული ბიზნესისთვის, ასევე შეერთებული შტატებისთვის. Არჩილ თვარაძეს ქაღალდის ბიზნესი აქვს თავის პროდუქციას პენტაგონს 2009 წლიდან აწვდის. Თვარაძის განცხადებით მისი კომპანია ამერიკის სამხედრო უწყებას დამატებით პროდუქტს თავაზობს. Ასეთ დიდი ორგანიზაცია როგორც პენტაგონი არის, ახლა ყველა ბიზნესმენს ალბათ ჩემი აზრით ამაზე უკეთესი საშუალება არ არსებობს, რომ განავითაროს თავისი ბიზნესი. საქართველოდან შესაძლოა გავიდეს რამდენიმე სახეობის პროდუქცია, მათ შორის ხეტყეც. პრემიერ-მინისტრ მერაბიშვილის შეფასებით პენტაგონის ბაზარზე ქართული პროდუქციის შესვლა ქვეყნისთვის დამატებითი შემოსავლის წყაროა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი ბაზარი. ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე ნებისმიერი ქვეყანა, მეზობელი. ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე რეგიონი ჩვენს გარშემო. იმისათვის, რომ მოახდინონ მეტი ქართული პროდუქციის ექსპორტი. ქართულ ბიზნესს შეუძლია მაქსიმალურად აითვისოს ეს შესაძლებლობა, რასაც ქართულ-ამერიკული სტრატეგიული პარტნიორობა აძლევს საშუალებას. აქ საუბარი არის აბსოლუტურად ყველა ტიპის პროდუქციაზე, დაწყებული სასოფლო-სამეურნეოთი, დამთავრებული სამშენებლო მასალებით, სხვადასხვა ტიპის პროდუქციაზე და ძალზე დიდ მოცულობებზე. ყოველდაგეგმილია პენტაგონის წარმომადგენლების შეხვედრა თავდაცვის სამინისტროს ცენტრ დელტას ხელმძღვანელებთან. შეხვედრაზე მხარეები ჯარისკაცებისთვის არასამხედრო დანიშნულების პროდუქტის მიწოდებაზე იმსჯელებენ. ამასთან არ არის გამორიცხული, რომ ISAF-ის ოპერაციის შემდეგ ავღანური არმიის მომარაგებაში საქართველოს აქტიურად ჩაერთოს. საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ 2014 წლისთვის ავღანეთისთვის 16 მილიარდი დოლარის გამოყოფა უკვე გადაწყვეტილია. Ეუთო აქტიურად იქნება ჩართული ყველა იმ სამშვიდობო პროცესში, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან არის დაკავშირებული. ამის შესახებ დღეს თბილისში მყოფმა ეუთოს გენერალურმა მდივანმა ლამბერტო ზანიერიმ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ეუთო საქართველოს საშემოდგომო დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებისთვის 350 დამკვირვებელს გამოაგზავნის. გრიგოლ ვაშაძესთან შეხვედრამდე ეუთოს გენერალურმა მდივანმა მოლაპარაკება ოპოზიციის წარმომადგენლებთანაც გამართა. Შეხვედრაზე ლამბერტო ზანიერიმ და გრიგოლ ვაშაძემ რეგიონში არსებული ვითარება, საქართველოს წინაშე არსებული საფრთხეები და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეუთოს სადამკვირვებლო მისიის დაბრუნების საკითხები განიხილეს. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს მხარეებს დაიცვას საერთაშორისო სამართლის პრინციპები და შეასრულოს შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ორგანიზაცია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაშვებას დაჟინებით მოითხოვს. ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე და გამოწვევებზე, რაც არის ჩვენ რეგიონში და იმაზე, როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ამ საფრთხეებზე გამოწვევებს ეუთოს და მისი წევრი ქვეყნებიც და განვიხილეთ ნდობის აღდგენის პროცესი, რაც შეეხება ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს. გრიგოლ ვაშაძესთან შეხვედრამდე ლამბერტო ზანიერი ოპოზიციის წარმომადგენლებთანაც გამართა მოლაპარაკება. მთავარი განსახილველი საკითხი შემოდგომისთვის დაგეგმილი არჩევნები იყო. ამ დღევანდელი მიღებულმა ინფორმაციამ იგი ნამდვილად განაჩვენა, იმიტომ რომ ჩვენ დეტალურად მივაწოდეთ მასალები განსაკუთრებით იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ქართული ოცნების წინააღმდეგ მიმართულ კამპანიას. დაყადაღება იქნება, უკანონო ქმედებები იქნება, ჩვენი კარდატარის აქტივისტების დაჭერები თუ რეგიონებში შეხვედრის დროს გახორციელებული რეპრესიები. ეუთო ამას აუცილებლად დააკვირდება სერიოზულად და
შესაბამის განცხადებებსაც გააკეთებენ. არჩევნებს ჩვენი მხრიდან 28-ვადიანი და 350 მოკლევადიანი დამკვირვებელი გაუწევს მონიტორინგს. დღეს ჰქონდა შეხვედრა ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ოპოზიციის წარმომადგენლებმა გააჟღერეს საჩივარი იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის თანაბარი პირობები შექმნილი მართლმსაჯულების თვალსაზრისით და დისპროპორციული დამოკიდებულებაა ოპოზიციის მხარდამჭერებთან მიმართებაში. ამ თემის განხილვას ნამდვილად ვაპირებ. Lamberto Zanieri დღესვე ბათუმში პარლამენტის სპიკერ დავით ბაქრაძესაც შეხვდა. ეუთოს გენერალური მდივნის შემდეგ რამდენიმე დღეში საქართველოში ვიზიტს ორგანიზაციის ახლადარჩეული პრეზიდენტი რიკარდო მილიორიც გეგმავს. ბათუმში სასტუმრო რედისონში ევროპის სახალხო პარტიის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის სამუშაო სხდომა გაიმართა. შეხვედრა ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტმა ვილფრიდ მარტენსმა გახსნა, რომლის ინიციატივითაც სამიტი საქართველოში იმართება. მარტენსმა საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე ისაუბრა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ მიესალმება ქვეყნის საერთო ევროპულ ფასეულობებს. გამოსვლელებმა ყურადღება აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მნიშვნელობაზეც გაამახვილეს. ის რაც ჩვენ დღეს გადავწყვეტ ბათუმში, ამას თითოეული ქართველისთვის, თითოეული საქართველოს მოსახლე მოქალაქისთვის ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა უკვე უახლოეს თვეების და წლების განმავლობაში. პირველი ეს არის ის, რომ ჩვენ უკვე მოემზადოთ იმისათვის, რომ მომავალ წელს ლიტვა არის ევროკავშირის თავმჯდომარე და მომავალი წელს შემოდგომაზე, ამ სამიზე რომ ეს გაიმართება მომავალი წელს შემოდგომაზე, დღეს ევროგაერთიანების ამ პარტიების ამ გაერთიანების ხელმძღვანელობა დაუჭირა მხარი, რომ ნათლად გამოხატოს ევროკავშირმა მზადყოფნა საქართველოს და სხვა ქვეყნების მზად იქნებიან, თუ როცა მზად იქნებიან ევროკავშირის წევრობისთვის. დღეს იქნა აქ მიღებული ისეთი დეკლარაცია, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა პროცესს, რაც დაგვირგვინდება ვილნიუსში, იმით რომ საქართველოს და სხვა აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან მიმართებაში ევროკავშირი გამოაცხადებს საქართველოს ევროპული კავშირის წევრობის პერსპექტივას. საათნახევარს გაგრძელდა შეხვედრა ბათუმის შერატონში. სტეფან ფულესა და არასაპარლამენტო ოპოზიციას შორის შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობდა. შეხვედრიდან გამოსულმა პოლიტიკური პარტიების ლიდერებმა ჟურნალისტებთან შეფასებები გააკეთეს. ტოტალურად პრინციპში განვიხილეთ აი საახსრულებო ფურცელი, რომელიც მოვიდა კოალიცია ქართული ოცნების წევრი პარტიების მისამართით, იმიტომ რომ რეალურად არის რისკი, რომ ზუსტად 7 დღის ვადაში შესაძლებელია პარტიების ანგარიშები დაყადახდეს, ხონება დაყადახდეს და ხელისუფლება ამით პრინციპში აი ღია ბრძოლას აცხადებს ქართული ოცნების წინააღმდეგ, რაც აბსოლუტურად არათანაბარ პირობებს ქმნის წინასაარჩევნოდ. ჩვენ ეს დოკუმენტით წარუდგინეთ და რა თქმა უნდა ის აბსოლუტურად გაუმართლებელი ჯარიმები, რომელიც უშუალოდ პირადად ბატონ ბიძინა ივანიშვილს დაეკისრა. მე აუხსენი, რომ საქართველოს სამწუხაროდ არჩევნების ისეთ ხელისუფლების შესვლის პრაქტიკა არ არსებობს. ეს მისთვის სიახლე იყო და მართლაც რო დაფიქრდა, ეს მისთვის ძალიან ასე ვთქვათ შემაშფოთებელი აღმოჩნდა, რომ საქართველოს ამ 20 წლის განმავლობაში არ აქვს გამოცდილება არჩევნების ისეთ ხელისუფლების შესვლისა, არჩევნების ისეთ პოლიტიკური ვითარების შესვლისა. არც კოტეჯი და არც ფულადი კომპენსაცია ახალგორელები, რომლებსაც 2008 წლის ომის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებისგან არანაირი დახმარება არ მიუღიათ, თბილისში ჩამოსვლას და საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავენ. მათი რაოდენობა კი, როგორც თავად ამბობენ, 800-ამდეა. ზოგიერთ მათგანს ამის გამო სარჩელი სასამართლოშიც აქვს შეტანილი. რას აპირებენ ახალგორელები და როგორ გადაწყდება მათი საკითხი გაზეთ რეზონანსი, ჟურნალისტი მარიო თარაშვილი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. ახალგორელები, რომლებიც საქართველოს ხელისუფლებამ 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ არც საცხოვრებელი ფართით და არც ფულადი კომპენსაციით არ დააკმაყოფილა, შეკრებასა და თბილისში ჩამოსვლას აპირებენ. დღემდე რვას ჩადა მინი ახალგორის რაიონიდან. არც სახლები მისცეს, არც ფული მისცეს. დღემდე არ დახმარება, ჩვენ საერთო რა თქმა უნდა. რვას ჩადა მინი, მაგრამ ზოგიერთად შეპარდება, სამ-სამი სულებს თუ კი მისცეს. ოთხი სულებს რაზე და 5 და 9 სულებს. ხალხი დარჩა ეგრეთ. ახალგორის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გია ჩიტიშვილი, რომელიც კოტეჯებისა და კომპენსაციების გამანაწილებელ კომისიას თავმჯდომარეობდა, მეცხრე არხს განაწილების პროცესში არსებულ ხარვეზებზე ესაუბრა. თუმცა იყო თუ არა ამხრივ გადამწყვეტი დევნილის სტატუსი, შერჩევა ამ პრინციპით არ მომხდარა. ახლა კომპენსაცია ნამდვილად აღარ იქნება, მაგრამ აქ უკვე მიდის თავშესაფარზე ლაპარაკი რა. რაღაც ხარვეზები დაფიქსირდა ამაში, მაგრამ დღეს უკვე მიდის გამოსწორება ამის. არ დაუმკისდებათ იმას, თქვათ, ვისაც არასწორად, ვისაც არასწორად იქნება გაცემული ეს მონეტა.
Ახალგორის რაიონის სოფელ იკოთის მცხოვრები ვლადიმერ ზანგურაშვილი, რომელიც ასაკისა და ჯანმრთელობის გამო მშობლიურ სოფელში ვეღარ ჩადის, ერთ-ერთი მათგანია, ვინც დღემდე ამაოდით ხოვს კოტეჯს ან ფულად კომპენსაციას. სახალხო სასამართლოში ასევე ფორმალურად შემიყვანეს, კი არა, კი არა. Altfel nu te cunoști. Aiclem, ce ne pare procesia, rodam tardeva, handa hangad moguireke. Mișe ce mum tavaza, să mi nisram talenci, talenci haci. Alan copi haci, să mi da trameti sliscați. Pensionari talenci ha, să itan. Zogert ახალგორელს, მათ შორის ზანგურაშვილს, ამ საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე ინსტანცია სასამართლო უწყებაში უკვე გავლილი აქვთ. ჩიტიშვილის დაპირების, რომ ხარვეზები გამოსწორდება, ახალგორელებს უკვე აღარ სჯერათ და თბილისში საპროტესტო გამოსვლისთვის ემზადებიან. Ochuti calis istoria romelici u patronon daris mitovebuli 87 წლის Nino Kmosteli tsvari ჭამიაში მარტო ცხოვრობს. Usinatlo mochutis ჯანმრთელობის მდგომარეობა randomime tvis cin gadatanili insultis gamo kide upro metad damzimda. Qovldghurat randomime dasakhelebis medikamentis sjirdeba, tumtsa pensiita da 30 lariani dakhmarebit mkhod tkivil gamaqutshebeli tsamlebis qidvas akherkhebs. Rogor khart Ina Kmosteli usinatloa. Didi khania sakhidan vegar gadis. Vin viqavi da vina va. Mitsava da sikodili, ne da moukode. Rande khalt patu khme. Ar viqo ra. Uko tsamlebits agar aks. 2010 წელს შეწყვეტილი 30 ლარიანი დახმარება ერთი თვის წინ აღუდგინეს. დახმარების შეწყვეტამდე კი, როგორც თავად ამბობს, თანხას არასრულად უხდიდნენ. 30 ლარი ცხოვლობ, სწორედად ის 30 ლარი, 30 მოვალითი ტაბლეტი მომივა და მთელი თვე მეყობა და უმტკივნეულოდ გაცილებული ვიქნები, ატირებული არ ვიქნები. Მას შემდეგ, რაც თავისი გასაჭირის შესახებ პირველად მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრს უამბო, დაურეკეს და უსაყვედურეს. რათა მომბო, რათა ვცქვიო? Რატო თქვიო, გითხრათ? ო, რატო მიჩივლე, იქ ლიბერბანკიდან თუ სადღაციდან დარეკეს თუ ხელი? მარტოხელა მოხუც ელექტროენერგია 8 თვის განმავლობაში არ ჰქონდა, მხოლოდ 2 დღის წინ, მისი პრობლემის მედიაში გაჩქების შემდეგ ჩაურთეს. Კვირა შამიწეს შუქი, 8 შუქი არ ამქონდა. სოფლის რწმუნებული ამბობს, რომ მოხუც დახმარება სწორედ მისი ინიციატივით აღუდგინეს. ჩვენ რაც შეგვიძლია ყველა გულში ვდგებართ გენს. რაც შეგვიძლია და მთელი ენერგია და ბანკეობაც. მე ამ დღეში არ უნდა ვიყო. Nino Kmostels არც ვაუჩერით კუთვნილი შეშამი უღია. წვნიან სადილს ნატრობს და დღეს ძირითადად ტახტზე, რადიოს მოსმენაში ატარებს. Краснодарის მხარეში წყალდიდობით მიყენებულ ზარალსითვლიან სტიქიის ზონაში აღდგენითი სამუშაოები დაიწყო. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ დრომდე ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშე რჩება. განადგურებულია საცხოვრებელი სახლები და დაწესებულებები. სტიქიამ სულ 35000-მდე ადამიანი დააზარალა, დაიღუპა 171 ადამიანი. краснодарის მხარეში გუშინ მოსალოდნელი განმეორებითი წყალდიდობის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, რამაც პრიცკის მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ადგილობრივმა ხელისუფლებამ გავრცელებული ინფორმაცია უარყო და მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდა. Ძლიერი წვიმისა და შტორმის საფრთხე აღარ არსებობს, როგორც ხედავთ გამოიტარა. ზარალის ოდენობისა და შემდგომი ზიანის საფრთხის თავიდან ასაცილებლად ტერიტორიის მონიტორინგს ზემოდან ვახორციელებთ, რაც შესაძლებლობას მოგცემს მიწაზე შექმნილ ვითარებას უკეთესად დავაკვირდეთ. Რუსეთის სირიაში სამხედრო ხომალდებს გზავნის შავი ზღვის ფლოტის საბრძოლო გემების კურსი ხმელთაშუა ზღვაა. მოსკოვში მყოფი სირიის ოპოზიცია კრემლს ასადის რეჟიმის მხარდაჭერის შეწყვეტისაკენ მოუწოდებს. ამასობაში კი სირიის არმია მეზობელ ლიბანს ესხმის თავს. ოფიციალური ბეირუთის საზღვარზე ჯარების მობილიზებას იწყებს. Საბრძოლო გამანადგურებელი ხომალდი სვეტლოვი თურქეთის ტერიტორიულ წყლებში ბოსფორისა და დარდანელის სრუტეებთან რამდენიმე საათში გამოჩნდება. ინფორმაცია სააგენტო როიტერი რუსეთის საზღვაო ძალების ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს. გემის გადაადგილებას ოფიციალური მოსკოვი ადასტურებს, მაგრამ სირიის მიმართულებით მარშრუტს უარყოფს. Sanam Shavi zghis rusuli flotis svas ganagzos Moskovshi Siriis opozitsiis tserebis shekhvedrebis martaven. Eronuli savcho Rusetis sagareo sakmeta ministrs Bashar Asadis rejimis khardacheris shetsqvedisken mouzodebs.
რუსეთის სირიელ ხალხს უნდა მიემხროს და კრიმინალური რეჟიმის მხარდაჭერა შეწყვიტოს. არსებობს ვარაუდი, რომ თუ ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, მოსკოვი ახლო აღმოსავლეთში პოზიციებს დათმობს. მაგრამ მინდა განვაცხადო, რომ რუსეთი ჩვენი ისტორიული მოკავშირეა. Siris მხრიდან ლიბანი უკვე მეორე ჯერ დაიბომბა. დაღუპულია 3 ადამიანი. Bashar Assad-ის სარბია მეზობელ ქვეყანას 5 საათის განმავლობაში ბომბავდა. საარტილერიო იერიში რამდენიმე საათი გაგრძელდა თავდასხმისას ასადის ჯარისკაცები მძიმე ტექნიკას იყენებდნენ. ლიბანის არმიას და უსაფრთხოების ძალებს წინააღმდეგობისკენ მოუწოდებდნენ. ჩვენმა ჯარმა ასადის მხრიდან თავდასხმა უნდა შეაჩეროს. სისხლი დაიღვარა და მეც ვეღარ მოვიწვია. სირიის საკითხზე დღეს თეირანში მსჯელობდნენ. კაიროს მშვიდობის დესპანი ირანში ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეში ხვდა. Ბუხარული ვარ, რომ თეირანში ისევ დაბრუნდი. ჩვენ შეხვედრაზე სირიის შესახებ ვისაუბრეთ. Რასულითვის ბოლოს ჟენევაში მხარეები შეიკრიბნენ და პრობლემის გარშემო დისკუსია გამართეს. არ ჩვენ საუბრობ თუ როგორ შეიძლება ერთად ვიმორფმედოთ, რათა ხელი შევუწყოთ სირიაში ვითარების განმუხტვას. დღესვე სოციალური ქსელები თომსა და დერაში ბრძოლის სამსახველი ახალი ვიდეოკადრები გავრცელდა. სამთავრობო არმია მიაბოხეების პოზიციებს ინტენსიურად ბომბავდა. Ეზოლაღიძეს დღეს 91 წელი შეუსრულდებოდა დიდი ქართველი კომპოზიტორი, საქართველოს სახალხო არტისტი, 40-ზე მეტი სპექტაკლისა და 30-ზე მეტი კინოფილმის მუსიკის ავტორია. ეზოლაღიძე წლების მანძილზე პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ეწეოდა. Დაბეჯითებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი საამაყო აღზრდილის რევაზ ლაღიძის შემოქმედება მარადიულია. წერდა რევაზ ლაღიძის შესახებ დიდი ქართველი კომპოზიტორი და საზოგადო მოღვაწე ანდრია ბალანჩივაძე. პესანი განუმეორებელი და უშესანიშნავესი და უსაყვარლესი ადამიანი და უკეთილშობილესი. რაღაცა ლაღი იყო, ესეც ჰქონდა, ესეთი სიმღერებიც ჰქონდა. რეზო ლაღიძის შემოქმედება ჟანრობრივი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. მას შექმნილი აქვს როგორც საესტრადო, ასევე საოპერო მუსიკა. დიდი პოპულარულია ყველა ჟანრში. და დღესაც დიდი სიყვარული სარგებლობს მისი სიმღერები, მისი კამერული მუსიკა, მისი სიმფონიური მუსიკა. რეზო ლაღიძის ყველა სიმღერა ერთმანეთისგან განსხვავებულია. მისი შემოქმედება ხშირად ხალხურში წერეოდა. კომპოზიტორის სიმღერებს გამორჩეული მომღერლებისთვის წერდა. მე ვერ გეტყვით რა არის ეს. მე მგონია ყველაზე საუკეთესო ჩემთვის და სამღერლად და ძალიან ძნელია. ქალისთვის რაც კი დაუწერია, აღმოჩნდა რომ მღეროდი მე და თურმე რა ბედნიერი ადამიანი ყოფილვარ. თითქმის ყველა კომპოზიცია, რომელიც რეზო ლაღიძეს კინოფილმებისა და სპექტაკლებისთვის აქვს შექმნილი, ჰიტად იქცა. 20 წლის წინ გამოუშვე მე წიგნი აქ არის რევაზ ლაღიძეზე, ჩემი გამონათქვა მე და წერია. რეზო იყო და დარჩა ჩვენთვის ღმერთად. Мы гоним амбит ყველაფერი ნაცქვამია. Не дал садарис кидеваться. Жирот лурджи халаси. Сорет изети горшенио. Та болос гоги ახალკაცი თავისი матриცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახების თავად ისაუბრებს გოგი საღამშვიდობის. საღამშვიდობის ანათია დავიწყებთ ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის ყოველ ექვსთვიური გამოკითხვის საზოგადოების განწყობა საქართველოში. ჩვენი სტუმარი იქნება მარინა ჩიდაშვილი, როგორც მოგხსენებათ, თებერვალში იყო ბოლო გამოკითხვა და ეს ახლა ახალია. პრინციპში რაღაცები შეიცვალა, რამდენად მნიშვნელოვნად და რაზე შეიძლება მეტყოლებდეს ეს ცვლილება, ამაზე მარინა ჩიდაშვილი ისაუბრებს. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ჯგუფ ქართოსთან დაკავშირებულ საკითხებზე, როგორც ისინი დღეს დასრულდა აუქციონი, თუმცა ბიზინა ივანიშვილის ქონებად გამოცხადებულ კომპანიას კიდის მსურველი არ გამოუჩნდა, რა პროცედურები შეიძლება ამუშავდეს შემდეგ. პრინციპში კანონით დღეიდან ქართული ჯგუფი უნდა გადავიდეს უკვე სახელმწიფოს მფლობელობაში, თუმცა ახაც გარკვეული პრობლემებია, მით უმეტეს რომ რეალურად ქართული ჯგუფის უცხოელი აქციონერები აპირებენ საქართველოს წინააღმდეგ საერთაშორისო სასამართლოში შეიტანონ საჩივარი. და გადაცემის მესამე ნაწილში მეცხრე არხის სამხედრო მიმოხილველი გიორგი სვიტავა გვესაუბრება იმ ინიციატივებზე, რომელიც დღეს თავდასხმის ახალმა მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა წამოაყენა. კერძოდ საუბარი არის სამიტის პროგრამაზე, საიდანაც სიტყვა ასოტელ ნიშნავს ტოტალურს, რაც ნიშნავს დანარჩენი, რაზე არის ახლაპარაკი, ამაზე უფრო დაწვრილებით გიორგი სვიტავა ისაუბრებს. მადლობა და წარმატებები. ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათალია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.